sad vil ja ikne taj džero. Mi hvar har kamunija suši čagi preno ego na tamunijas schramtas kad mi preno. Mi hvar har kamunija suši čagi preno ego na tamunijas schramtas kad mi preno. Dardop tamunia iselevi kanolivia izdreni chagulia chveni chovreba pirveli aprilia tuginda gjerode unda daijero. Čveni chovreba pirveli aprilia tuginda gjerode unda daijero. Ეს ძალიან მიყვარს ეს სიმღერა. ეხლა მინდა სიმღერას გიმღეროთ ჩემი შღარი მიმითო. ეს უყვარს ჩემს ძმას კახა იამანიძეს. და ვიცი რომ გაუხარდება. კახა, შენ გიწვდი და იამანიძეებს და ჩვენს ძმობას ამ სიმღერას. დაზურები გაზაბ ხულის ღრუბლებს მოვაწვიმინო. ვაირა შორს გაფრენილა ჩემი ჟღარი მიმინო, ჩემი ჟღარი მიმინო. ვიარე და სად მოვედი სადა ურისაიდან ლელო ერთხელ გავიტანე განა კიდევ გავიტან განა კიდევ გავიტან. რაღაცა ცხოვრების ველოგე ვერაფერი რარა ხან ცხოვრება მეწყება და ხანგი თითქოს მთავრდება ხანგი მთავრდება. მინდა ზურები გაზაბ ხულის ღრუბლებს მოვაწვიმინო. ვაირა შორს გაფრენილა ჩემი ჟღარი მიმინო, ჩემი ჟღარი მიმინო. კახა, გაგიხარე. ჩვენ სიყვარულს გავმარჯვე და ყველა შეყვარებულს გავმარჯვე სამცხოვრებაში. ესე იგი, მალე უფრო მოგვიწევს რაღაც, რახან უკვე გადავედით პოეზიას. აი, ახლა მინდა გაგაცნოთ ჩემი მოწაფე მარიამ აბრამიშვილი. მისი გიტარა აუწყობელი, ახლა უნდა ავაწყოთ და მალე ჩვენ დავიწყებთ სოციალურ ქსელებში აქტიურ მოღვაწეობას. მოგწონს ინტერნეტში? ძალიან. რა მოგწონს განსაკუთრებით? კომუნიკაცია. YouTube-ი მოგწონს? YouTube-ი. აი, შენ გიქნება შენი, ყურე, შენ გიქნება შენი პირადი არხი, ვიდეო არხი. უყურე, კაი ლექსებს წაიკითხავ, კაი მოთხრობები, მეგობრებს დაუმეგობრდი, Google-ს ხო კაია? Hangout. Ripley? Ripley's teenager-ები? შენ იქნები? შენ უნდა გახდე ტინეიჯერების კაპიტანი. მე მინდა გისურვო, რომ აი შენ საქართველოში დაიწყება მალე ახალი ცხოვრება, შენ ახალგაზრდა გოგო ამაზი ჯერ შესანიშნავი ოჯახი ყავს, დედა, მამას,
სამიდები ხარ, ხო? ყველას გინდა კისრო, აი ოჯახური ბედნიერება, პროფესორულ წარმატებას და პირადი აი ლამაზი სიყვარული და ძალიან მიმართ. გაიხარ, წარმატებას გისურვო და გინდა მოგისურვოთ ყველა თქვენ ჩვენ გვეყურებს, რომ ცხოვრებაში მიგეციეთ, გაგეხარებიოთ მშობლები, გაგეხარებიოთ თქვენი გული, თქვენი სული და წარმა ისეთი ბედნიერი საქართველოს დაწყებული ხო შუდობიანი ნორმალური ცხოვრება, როდესაც ადამიანს ადამიანი გაუხარდება და ლამაზ გამარჯვებას ეთქვის და სიყვარული იქნება ჩვენი ცხოვრების თავი და თავი. სიყვარულს გისურვო. ამ. კარგად ხარ, დაბა კარგად. დაიხარე. თქვენ გავაჭერო.